გამარჯობა ჩემო მეგობრებო. მოკლედ რაც უნდა ბევრი ვილაპარაკოთ უძრავი ქონების ყიდვაზე, გაყიდვაზე, აშენებაზე, ინვესტიციაზე და ასე შემდეგ. იმ რეალურ პრობლემებზე თვალს ნამდვილად ვერ დახუჭავ, რაც დღეს ქალაქს და პირველ რიგში მოსახლეობას აწუხებს. წინა ვიდეოში საუბრობდი ახალ აშენებულ საშიშ კორპუსებზე, რომელსაც საექსპლუატაციო ნებართვა არ აქვთ. ამის პარალელურად არ უნდა დაგვავიწყდეს ასე რომ ვთქვათ, უძრავი ქონების მეორადი ბაზარი, თითქმის ნახევარი საუკუნის წინ აშენებული ავარიული კორპუსები, რომელიც კიდევ უფრო მწვავე პრობლემას წარმოადგენს დღეს. რა კეთდება ამ პრობლემის მოსაგვარებლად და რამდენი ასეთი ავარიული კორპუსია დღეს თბილისში. სანამ უშუალოდ ციფრებზე გადავალ, მოკლედ და გასაგებად რომ განმარტოთ თუ რა ითვლება ავარიულ კორპუსად. ეს არის შენობა, რომლის კონსტრუქციული ელემენტები იმდენად დაზიანებულია, რომ საფრთხეს უქმნის მაცხოვრებელთა ჯანმრთელობას და სიცოცხლეს. ასეთი შენობები ძირითადად ძველი აშენებულია, არ გაუვლიათ სათანადო რემონტი და დროთა განმავლობაში მათმა წვეთამ კრიტიკულ ზღვარს მიაღწია. მთავარი პრობლემა კი ის არის, რომ თბილისში დღესაც ათასობით ოჯახი ცხოვრობს ამ პირობებში. ეს არა მხოლოდ სოციალური და ურბანული განვითარების საკითხი, არამედ საქმე უსაფრთხოებას და ადამიანის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს ეხება. მერიის განცხადებით, ამ ეტაპზე თბილისში 10,000-მდე ავარიული კორპუსია, რაც საგანგაშო რიცხვია. და კიდევ უფრო საგანგაშო არის ის ფაქტი, რომ დაფიქრდე ამ 10,000 ავარიულ კორპუსში რამდენი ოჯახი ცხოვრობს. რამდენი ადამიანის მოხუცის და ბავშვის სიცოცხლე არის საფრთხის წინაშე, მხოლოდ იმიტომ, რომ ამ ადამიანებმა უბრალოდ იცხოვრონ. მათი ძილიც კი არ არის უსაფრთხო. მნიშვნელოვანი აღენიშნოს, რომ მიუხედავად ამ კატასტროფული მდგომარეობისა, 10,000 ავარიული კორპუსი, ეს ჯერ კიდევ არ არის საბოლოო რიცხვი. რადგან ყველა შენობა არ არის შემოწმებული და მათი რიცხვი შესაძლოა კიდევ უფრო გაიზარდოს. მოკლედ, რა კეთდება ახლა ამ პრობლემის მოსაგვარებლად? მერიის მიერ ავარიული კორპუსების პრობლემის მოსაგვარებლად ამოქმედებულია რამდენიმე პროგრამა და ესენია ჩანაცვლების პროგრამა. ეს პროგრამა ითვალისწინებს ავარიული შენობების დემონტაჟს და მათ ადგილას ახალი უსაფრთხო კორპუსის აშენებას. პროგრამის ფარგლებში მაცხოვრებლები უზრუნველყოფილი უნდა იქნენ ქირით, ხოლო შენობის დასრულების შემდეგ კი უბრუნდებიან საკუთარ საცხოვრებელ ფართს. ეს არის ეფექტური, თუმცა რთულად განსახორციელებელი გზა, რადგან საჭიროა მაცხოვრებლებთან მოლაპარაკება და მათი თანხმობა. როცა ვიძახით, რომ კორპუსის ჩასანაცვლებლად მაცხოვრებლების 100%-ის თანხმობაა საჭირო, ეს პირობა თავიდანვე განწირულია, იმიტომ რომ რამდენი კორპუსი იცით თბილისში, სადაც ყველა ბინაში მესაკუთრე ცხოვრობს. ასეთი ფაქტიურად არ არსებობს. ნაწილი სხვა ქვეყანაშია წასული და დაკეტილი აქვთ ბინა და ხვდებით ალბათ რამდენად რეალურია მათი პოვნა და მით უმეტეს პირობებზე დათანხმება. ნაწილი კიდევ გაქირავებულია, ამიტომ თუ ერთი დათანხმდება გადასვლას, მეორე უბრალოდ არ მოიკლებს ქირის შემოსავალს. და თან კი რა თქმა უნდა უსაფრთხოება მნიშვნელოვანია, მაგრამ დღეს ადამიანებისთვის ასე დაუგეგმავად, თუნდაც ერთი გაჩერებით რომ შეიცვალონ საცხოვრებელი ადგილი, მათთვის მნიშვნელოვანი ხარჯები ემატებათ. ამასთან სიმართლე რომ ვთქვათ, რეალური გარანტიების არარსებობაც აშინებთ ამ ხალხს. 4-5 წელი წარმოუდგენლად დიდი დროა, რომ ამ პერსპექტივით გააგრძელონ ცხოვრება. შემდეგი არის გამაგრების პროგრამა იმ შენობებისთვის, ავარიული შენობებისთვის, რომელთა დემონტაჟიც ამ ეტაპზე ვერ ხერხდება, მერია აფინანსებს გამაგრებით სამუშაოებს. ეს გულისხმობს შენობის კონსტრუქციული მდგომარეობის გაუმჯობესებას, რათა შემცირდეს ნგრევის რისკი და ასეთი ბევრი შეგვხვდება ქუჩებში, განსაკუთრებით ტურისტულ ადგილებში და ძველ დასახლებებში. და ასევე არის სოციალური პროექტები იმ ოჯახებისთვის, რომლებიც უკიდურესად კრიტიკულად საშიშ ავარიულ შენობებში ცხოვრობენ. და ბოლოს, რა არის რეალური გამოსავალი? ავარიული კორპუსების პრობლემის მოსაგვარებლად საჭიროა კომპლექსური მიდგომა, პირველ რიგში მოიცავს გრძელვადიან სტრატეგიას. საჭიროა გრძელვადიანი ხედვა, რომელიც არა მხოლოდ ერთჯერად პროექტებს, არამედ საერთო ურბანული განვითარების ნაწილი იქნება. ასევე შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებები, რომ როგორც მინიმუმ ვიღაცის ქირის შემოსავლის გამო ჩემი შვილის სიცოცხლეს არ ექმნებოდეს საფრთხე, ასევე ძალიან დიდი როლი აქვს კერძო სექტორის ჩართულობას. კერძო დეველოპერების мотивация რომ ჩაერთონ ავარიული კორპუსების ჩანაცვლების პროცესში მე პირადად ყველაზე რეალური გამოსავალი მგონია. არსებობდეს გარკვეული საშეღავათო პირობები და დანარჩენს უკვე ბიზნესი და კონკურენცია დაარეგულირებს. ასე 1-2 კორპუსების რეაბილიტაცია კი არა, მართლა ერთი ამბავი ატყდება ჩასანაცვლებელი კორპუსების მშენებლობაზე. და ბოლოს, რაც ყოველთვის უწყვეტ რეჟიმში ტელევიზიით იქნება, სოციალური ქსელებით თუ კარდაკარ სიარულით, ეს არის მაცხოვრებლების ცნობიერების ამაღლება ავარიული შენობების რისკების შესახებ. თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხის შესახებ? დამიტოვეთ კომენტარებში.
კომენტარები და ვეცდები რომ მომდენო ვიდეოები უკვე ამ საჭიროებებს მოვარგოთ და აი ეს კადრი კიდევ არ მომდის თვალებიდან. ყველას გისურვებთ ოჯახის წევრების, ახლობლების და საყვარელი ადამიანების კარგად და უსაფრთხოდ ყოფნას.